დაკავება კორუფციული გარიგების ფაქტზე. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის თანამშრომლებმა მოსამართლის განჩინების საფუძველზე და წინასწარი შეთანხმებით ჯგუფის მიერ განსაკუთრებით დიდი ოდენობით ქრთამის აღების ფაქტზე საქართველოს ჯანდაცვის სამინისტროს საგანგებო სიტუაციების და გადაუდებელი დახმარების ცენტრის ჰოსპიტალიზაციის ცვლის უფროსის ყოფილი მოადგილე და ამავე ცენტრის ჰოსპიტალიზაციის ორი ყოფილი მენეჯერი დააკავეს, ხოლო უკანონო ქმედების ჩასადენად ქრთამის მიცემისთვის ორ პირს ბრალდება წარუდგინეს. ინფორმაციას სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური არ ვცელებს. ცნობით დაკავებულები პაციენტთა ელექტრონული მიმართვის პროგრამაში ხელოვნური ჩარევით ავადმყოფთა გადაუდებელ ჰოსპიტალიზაციას ახდენდნენ არა უახლოეს სამედიცინო დაწესებულებაში, არამედ სააქციო საზოგადოება ვიანისადმი დაქვემდებარებულ კლინიკებში. მათ კლინიკებისგან ქრთამის სახით მიიღეს ჯამში 522,126 ლარის ოდენობის ფულადი თანხა. საჯარო ითვალისწინებს თავისუფლების აღკვეთას 11-დან 15 წლამდე ვადით. ჩატარებული გამოძიებით თქვა, რომ საგანგებო სიტუაციების კოორდინაციისა და გადაუდებელი დახმარების ცენტრის ჰოსპიტალიზაციის ცვლის უფროსის მოადგილე და ჰოსპიტალიზაციის ორი მენეჯერი თანამდებობაზე ყოფნის პერიოდში კორუფციულ გარიგებაში შევიდნენ სააქციო საზოგადოება ვიანის ორ წარმომადგენელთან და სოლიდური ფულადი ანაზღაურების სანაცვლოდ სასწრაფო სამედიცინო დახმარების ცენტრში შესული მოთხოვნის საფუძველზე პაციენტთა ელექტრონული მართვის პროგრამაში ხელოვნური ჩარევით ავადმყოფთა ჰოსპიტალიზაციას ახდენდნენ არა უახლოეს სამედიცინო დაწესებულებაში, არამედ სააქციო საზოგადოება ვიანისადმი დაქვემდებარებულ კლინიკებში.